დაახლოებით 17 საათისთვის დაბაც აღვერში ნახანძრალი ტყის ტერიტორიაზე ხანძრის კერა გაჩნდა. ჩემს უკან კადრში კარგად ჩანს, რომ ამ დროისთვის ხანძარი საკმაოდ დიდ ტერიტორიაზეა გავრცელებული. ადგილზე მუშაობენ სახანძრო სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები. ისინი დაახლოებით 1 საათია ხანძრის ლოკალიზებას ცდილობენ. გავრცელებული ინფორმაციით ხანძარი გამოიწვია მეხის ჩამოვარდნამ. Ხანძრის მასშტაბები მზარდია, ტერიტორია მიუვალია, რაც ხანძრის ლოკალიზებას ართულებს. იზრდება დაკვამლიანება. ცეცხლი უკიდია არამხოლოდ ნახანძრალ ტერიტორიას, არამედ ტყის მასივსაც. რამდენიმე კვირის წინ იყო ბორჯომში ხანძარი და კერა გაჩნდა ისევ იმ ტერიტორიის მიმდებარედ. ეხლა სამაშველო სამსახურები ადგილზე არიან და სწავლობენ სიტუაციას. საქმის კურსია სამინისტრო მთლიანად ხელმძღვანელობით დაწყებული, მზადდება გერაგზანდებით ზუსტად მდინარე გუჯარულაზე საგუბარები, რომ ვერტფრენებისთვის მზათვიყოთ, როცა ჩამოფრინდებიან და წყლის აღებას დაიწყებენ. ჩვენც მაქსიმალურად მობილიზებული გვყავს ყველა სამსახურები, მძიმე ტექნიკაც უკვე გზაშია და შემოგვიერთებიან და რა ვიცი, იმედი გვაქვს, რომ არ გავრცელდება დიდ ტერიტორიაზე და ძალიან მალე მოხდება ლოკალიზება ამ ხანძრის. ძლიერ ჭექაქუხილი იყო, რაღაცა 10 წუთის განმავლობაში წამოვიდა წვიმა და ეგრევე მოსახლეობამ შეტყო დამირეკეს, რომ მზეთამზეა სოფელი, საიდანაც კარგად ჩანს, რომ ცესხლი გაჩნდაო და აი რაღაცა ძალიან გავრცელდა, იმიტომ რომ ნაწილი, სადაც ეს ბეხი ჩამოვარდა, იყო ნახანძრალი ტყე. მოგეხსენებათ, ახლა წარსულში რა მდგომარეობაც იყო და ალბათ ამანაც განაპირობა, რომ ასე მასშტაბურად მოეკიდა და მანამდე იყვნენ მეხანძრეები, რომლებიც ძველ კერებს ასუფთავებდნენ. ამ ეტაპზე უცნობია, ჩაერთვება თუ არა ვერტმფრენი ხანძრის ლოკალიზების პროცესში. ვითარებას ის ფაქტი ართულებს, რომ ცუდი ხილვადობის გამო ვერტმფრენები ღამის საათებში ხანძრის ლოკალიზების პროცესში ვერ მონაწილეობენ.